Y bátalo. Ახბატონო, ესე იგი, ჩვენი კომპანიას Skyward Community ორი მიმართულებით მუშაობს. Ну, უფრო სწორად ეს არის სულ ერთი მიმართულება, მაგრამ საკმაოდ კონკრეტულად არის გამიჯნული ინვესტორის ინტერესები, მხოლოდ ინვესტორის ინტერესები და თქვა პარტნიორის ინტერესები. სათუ პლატფორმა ემსახურება მეგობრებო, ინვესტიციების მოზიდვაზე მუშაობს ეს პლატფორმა. თუმცა ინვესტიციები, რომლებიც არის გაკეთებული ამ კომპანიაში, ის სააქციო პაკეტები, რომლებიც შეიძინა ჩვენმა ინვესტორებმა, მათ აქვთ იქ ძალიან ბევრი ინფორმაცია ამ პლატფორმაზე, აქვთ მენიუში მოცემული სიახლეები, ახალი ამბები, დოკუმენტაცია, იურიდიული ნაწილი, ფინანსური ნაწილი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, რაც არის ამ პლატფორმაზე, რა თქმა უნდა, ყველას ემსახურება. სწორედ იმიტომ, რომ ისინი იყვნენ ინფორმაციაში და იცოდნენ სიახლეები. საერთოდ რომ გვერდიდან სადღაც ზოგადად თვითონ არ ეძებდნენ ინფორმაციებს, ამ პლატფორმაზე ყოველგვარი სიახლე არის გაცხადებული და ყველაფერი არის ნაჩვენები. ამდენად პირველი, რასაც ჩვენ ვეუბნებით ჩვენს პარტნიორებს, უფრო სწორად ინვესტორები ვქვიათ ყველას ერთნაირად, ხო? ჩვენ ვეუბნებით, რომ ჰქონდეთ, ან უნდა ჰქონდეთ კომუნიკაცია, ან უნდა ჰქონდეთ კომუნიკაცია, რა ვერ გასწორდა, არ ვიცი, ვერ მივხვდი. უნდა ჰქონდეთ ლიდერთა საბჭოსთან, რომ მათ ჰქონდეთ ინფორმაცია, საქართველოში მუშაობს პროფესიონალური გუნდი, რომელიც ამ საკითხებს, ასე ვთქვათ, აქცევს ყურადღებას და ინვესტორებს არტოვებს ყურადღებით. რაღაცა არ ჩანს კარგად, როგორც უყურებ, ესე მომწერეს. მაგრამ აქ მომწერეთ აბა ჩატში, რომ გავიგო რა გავაკეთო. ვერ ხვდები, ჩემთან ყველაფერი კარგად ჩანს. ხო? და მეორე ვარიანტი ის არის, რომ თუ ადამიანს არა კონტაქტი არავისთან, არის დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ინვესტორი და არ კონტაქტობს, ხო შეიძლება რომ ქონდეს ადამიანს თავის საქმე, ან არ იყოს საქართველოში, სხვაგან იყოს, რაღაც ეს ონლაინ კონტაქტიც არ იყოს ფლათ ასეთი ჩვენს პარტნიორებთან. მადლობთ, თუ კარგად ჩანს. მადლობთ. და ამიტომ აი ეს პლატფორმა იმდენად არის დახვეწილი და იმდენ ინფორმაციას იძლევა, თვითონ კომპანიის მართველობითაც ზრუნავს, რომ ამ პლატფორმაზე იყოს მაქსიმალური ინფორმაცია, რომ არავინ არ დარჩეს ინფორმაციულ ვაკუუმში, რომ ყველა მიცოდეს დღეს რა ხდება, ხვალ რა ხდება და რა იქნება ცოტა ხანში და ასე შემდეგ. ეს მარტო ის არ არის, რაც პლატფორმაზეა, მუდმივად ცოცხალი ვებინარები, რომელიც მუშაობს კომპანიაში, ეს არის მოვლენების ნაწილში და აიქ რომ შეხვიდეთ ვებინარები, სადაც წერია ამ ვებინარს, ზუსტად იმ დროს თუ მაგალითად ვერ მოუსწრო ადამიანმა, ან დრო არ ჰქონდა და ასე შემდეგ, აი არ ვიცი რა დონის კომფორტია შექმნილი, რომ ნებისმიერმა ინვესტორმა ნებისმიერ მისთვის კომფორტულ დროს მოისმინოს ყველა ის სიახლე, რასაც კომპანიის მართველობითი საბჭო აცხადებს. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თვის განმავლობაში რამდენჯერმე გამოდიან პირდაპირ ეთერში, არის ტექნიკურ ნაწილზე ლაპარაკი, არის განვითარებაზე მშენებლობის, არის ძირითადად რას აკეთებს ანატოლი უნისკის ჯგუფი, რა ხდება სიახლეები, ვთქვათ, იმ მშენებლობებთან დაკავშირებით, რაც დაწყებულია, რა ხდება სიახლეები, ახალი პროექტები რომ იგეგმება და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი, ხო? ამის იქეთ კიდევ არის ჩანაწერები, რომლებიც იდება ასევე ჩვენივე პლატფორმაზე, მეგობრებო, მე მინდა რომ თქვენ ეს იცოდეთ და ან იკითხოთ, ვინც არ იცით. ხო, არ ვიცი რატო ჩანვარ ეგრე, მაგრამ ისაა. ესე კარგად ჩანს, მაგრამ ახლა ეს სლაიდები არ ჩანს, ერთი წუთი გავასწორებ. ახლა როგორა ჩანს? უნდა მომწეროთ როგორ ჩანს. კარგად, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან კარგი, ხო? დიახ, ასე რომ მეგობრებო, ესე იგი, მე ძალიან ხშირად გამოვდივარ, როცა გამოვდივარ, ძალიან ხშირად საუბრობ ჩვენი პლატფორმის იკეთებზე, იმიტომ რომ მესმის, რომ
საიტი მაღალი დონის არის ყველაფერი, მაგრამ საქმე რაშია, იცით რომ ადამიანები კითხვებს, როდესაც წერენ მე როგორც რეგიონალური განვითარების კურატორი, ჩემი ნომერი ტელეფონის ყველასაა, კონტაქტი ჩემი ყველასაა, ხო? და ისეთ კითხვებს წერენ ხოლმე, რაც შეიძლება ძალიან მარტივად მოიპოვონ, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე. ეს იმას ნიშნავს, მე ინტუიციურად ვგრძნობ ხოლმე, რომ ეს ადამიანები საერთოდ ამ პლატფორმაზე არ შედიან. იგი ადამიანებს მიაჩნიათ, რომ რამდენადაც გააკეთეს ესე იგი ინვესტიცია, შედიან მხოლოდ იმ დროს, როცა უნდა გადარიცხონ თავიანთი საინვესტიციო თანხა, განმადება ან ამ საკითხებთან დაკავშირებით, და ისინი არ სარგებლობენ იმ სიკეთით და იმ შეთავაზებებით, რასაც კომპანია სისტემატურად აკეთებს, და ეს არ არის ახალი ამბავი, ეს ხდება, მეგობრებო, 2014 წლიდან დღემდე. 2014 წლიდან დღემდე ეს პლატფორმა სულ განახლებაშია და განახლებაშია. აი მე როგორც ინფორმირებული ვარ და ვიცი ამის შესახებ, ის ტექნიკური ოფისი, რომელიც არსებობს მოსკოვში და ევროპაში არსებობს, მაგრამ ძირითადად მოსკოვის პროგრამისტების ჯგუფია მოსკოვში, რომელიც მუდმივად მუშაობენ აი ამ პლატფორმაზე განვითარებაზე, რომ რაც შეიძლება კომფორტულად ერთი თითის დაჭერით, ერთი შესვლით მათ ჰქონდათ ეს ინფორმაციები. და ყველაზე კარგი კიდევ რაც აქვს ამ ჩვენს პლატფორმას, ეს რა არის, იცით რომ თქვენ იქ უნდა აღნიშნოთ, არის იქ გაყოფილება, შეიძლება შემდეგ ტრენინგზე მე პირდაპირ პლატფორმა გაგაცნოთ, ვინც არ იცით, დღეს ახლა არ ფიქრობდი ამაზე, მაგრამ რამდენიმე წერილმა ასეთი პასუხი მომცა, რომ ეს საჭიროა ალბათ ჩვენი ახალი ინვესტორებისათვის, რომ თქვენ შეგიძლიათ იქ აღნიშნოთ, რომ თქვენ გჭირდებათ კომპანიისგან ინფორმირება ახალი ამბების და ასე შემდეგ. და მუდმივად, თუ მაგალითად პლატფორმაზე შესვლის დრო არ გაქვთ, მუდმივად თქვენ ტელეფონზე გექნებათ სიახლეები, შემოგივათ, გნებავთ ელექტრონულ ფოსტაზე, გნებავთ ისე SMS-ის სახით. მოკლედ, ძალიან ბევრ სიახლეს შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ისეთ გვერდებზე, არის სოციალურ ქსელებში გვერდები, რომელიც პირდაპირ ამოგიგდებთ, ასე ვთქვათ, თქვენს ტელეფონებზე იმ ახალ ამბებს, რასაც პლატფორმაზე დებს კომპანია. ნუ აი, ვერ წარმოიდგენთ, როგორი კომფორტულია ურთიერთობები აი ამ პლატფორმასთან. და კომფორტული ერთი არის, მაგრამ ინფორმირებული იქნებით იმდენად, რომ სულ გექნებათ აი ეს, ასე ვთქვათ, სიახლეების მოთხოვნილება, რომ სულ იყოთ საქმის ხუში. და რატომ არ უნდა იყოთ საქმის ხუში, როდესაც თქვენ წარმოადგენთ ინვესტორს კომპანიის, რომელსაც გინდათ, რომ თვალ ზეგ და უახლოეს პერიოდში ნახოს თქვენი სარგებელი, და აუცილებელიც არის ჩემი აზრით და ჩემი რჩევა იქნება, რომ იყოთ აი ასეთ ურთიერთობაში კომპანიასთან, თანამშრომლობდეთ კომპანიასთან. თანამშრომლობა არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ მე რაღაც ვალდებულებები მაქვს, და აქვე ვიტყოდი, რომ ვალდებულებებიც არ არის ასე. ჩვენ თუ ვართ პარტნიორები კომპანიის, ჩვენ არავინ არ გვავალდებულებს, თუ ჩვენ ეს არ გვინდა რომ გავაკეთოთ. ეს ძალიან კარგია. მე მაგალითად ცოტა ასე ვთქვათ, დეფიციტიც კი მქონდა იმ ურთიერთობის, რომ რატომ კომპანიის დირექტორთა საბჭო ჩვენ რაღაც დავალებებს არ გვაძლევს. Ну, არ არის, ეს არის ევროპული კომპანია, რომელიც არანაირად ზედმეტად თავს არ მოგახვევთ, თავის არც აზრს, არც იდეას, არც რაღაც დავალებას და ასე შემდეგ. არანაირად ის ამას აკეთებს საიტზე ყველასთვის, ადამიანებს, ვისაც როგორი დამოკიდებულება აქვს, იმის მიხედვით მიიღებენ ამ ინფორმაციას. ზედმეტად არავინ არ შეგაწუხებთ. თუ არ გინდათ, რომ მოითხოვოთ კომპანიის სიახლეები, იმ სიახლეებსაც არ მიიღებთ ტელეფონზე. გამიგეთ რა შესაძლებ. მაგრამ როგორც ინვესტორი, თუ ხართ ინვესტორი კომპანიის, ამ კომპანიასთან უნდა ითანამშრომლოთ, და აი ამ თანამშრომლობაში თქვენ ისწავლით სწორედ იმას, როგორ უფრო მეტი სარგებელი ნახოთ იმ თქვენი გაკეთებული ინვესტიციებიდან, რაც თქვენ გაქვთ აი ამ აქციებში გაკეთებული, და თქვენივე სასიკეთოდ, თქვენივე მოგებისათვის მიიღოთ ისეთი ინფორმაცია და ისეთი შეთავაზებები და ისეთი წინადადებები, რომ თუ ორჯერ მოგებას ელოდები და სამჯერ მოგებას მოიგოთ 10ჯერ. აი სულ ამაზე არის საუბარი, მეგობრებო, ყველა ვებინარზე, ეკონომიურ-ტექნიკურ ვებინარზე. ალექსეი სუხადოვი გამოდის ხოლმე ყველაში ერთხელ, ადამიანი, რომელიც მუდმივად ჯერ სიტყვიერად, ახლა უკვე სწავლებებს დაეწყება ამასთან დაკავშირებით, ინფორმაციას გვაძლევს მუდმივად, როგორ უნდა ვიყოთ მოგებული ჩვენ ამ კომპანიაში. მე პირადად არა ვარ პატარა,
57 წლის ვარ, მაგრამ ძალიან დიდი ცხოვრების მანძილზე აი ეს დამოკიდებულებები, რასაც მე ამ კომპანიის თანამშრომლობაში კომპანიის მმართველობითი საბჭოს მხრიდან მე ვგრძნობ და ვიღებ აი ამ ყველაფერს, მე ასეთი თანამშრომლობა არსად არ მინახავს, ნამდვილად არ მინახავს. აი ესეთი ლოიალური, ასეთი გაწონასწორებული, ასეთი მოკრძალებული, აი არ ვიცი, ძალიან მაღალ დონეზე მუშაობს ჩვენი დირექტორთა საბჭო და ეს მინდოდა მე თქვა რაღაც გულით მინდოდა რომ თქვენთვის ეს ამეხსნა. ხო, ბევრი ახალი პარტნიორიც არის ჩვენთან დღეს ტრენინგზე. ეხლა რაც შეეხება ჩვენს პარტნიორულ პროგრამას, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ რომ ისარგებლოთ, მეგობრებო, და მიიღოთ ის სიგეთე და კეთილდღეობა, რომელსაც გთავაზობთ კომპანია, ხო? მარტივი ნაბიჯები წარმატებისკენ. ასეთი სახელწოდებით მუშაობთ ჩვენ უკვე, რაც პანდემია დაიწყო, თითქმის ერთ წელიწადზე მეტი გახდება მაისში, ხო? შარშან დაიწყეთ მარტის თვეში ამაზე მუშაობა. ონლაინ რეჟიმში აი ეს პროგრამა გავაკეთეთ და ამ პროგრამით ჩვენ ადამიანებს მუდმივად კვირაში ერთხელ არასკევ დღეს სტარდება ხოლმე ეს ტრენინგი და პრეზენტაციებიც არის ოთხ შაბათობით და იქაც ჟღერდება ესეთი ინფორმაცია, სადაც ძალიან ბევრს ისწავლით, ხო? ჩვენ ვუხსნით ჩვენს პარტნიორებს და ინვესტორებს, რა შეიძლება გააკეთო იმისათვის, რომ შენ ამ კომპანიამ კიდევ უფრო მეტი სიკეთე, კიდევ უფრო მეტი ფინანსური ინტერესი გაგიჩნდეთ აი ამ კომპანიასთან დაკავშირებით, ხო? და რა არის ახლა ეს ნაბიჯები, ეს მარტივი ნაბიჯები, რომელზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ეს რა ნაბიჯებია? ეს არის ის ნაბიჯები, მეგობრებო, რომელსაც ისედაც ვაკეთებ ჩვენ ყოველდღიურად. აბსოლუტურად ადამიანს ჩვევაში აქვს ეს, რომ რაღაცით როდესაც ვარ ნაყოფილი, ამაზე ჩვენ საუბრობთ. თუ ჩვენ მოგწორს რაიმე ან მოვლენა, ან ფილმი, ან რაღაცა გვინდა ვიყიდოთ და მოგწოს, გნებავთ საკონზე იყოს, გნებავთ რესტორანზე იყოს, გნებავთ, არ ვიცი. აი ხო მითუმეტეს ბოლო ხანებში ძალიან არის გააქტიურებული ეს კვების ობიექტების, ასე ვთქვათ, თითქმის ზეპირად ისწავლა ხალხმა პანდემიის დროს სახლში ჯდომის პროცესში, სად შეიძლება გემრიელი რაღაცა საკვები გამოიწეროს. აი წარმოიდგინეთ თქვენ ადამიანების თავი, ტვინი, დრო, ენერგია თუ ფული იხარჯება ძალიან ბევრ ისეთ საგნებზე თუ ისეთ საკითხებზე, რომელიც შეიძლება არც არის დიდად მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში. ამ დროს პარალელურად აი ამ ჩვენს გარემოში ვითარდება და ასე ვთქვათ, წარმატებისკენ მიდის პროექტი, რომელსაც ჩვენი კომპანიის სახელწოდებაში დავარქვათ ამ პროექტს, ხო, ეს არის SkyWay ჯგუფის პროექტები, ახალი ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების განვითარება, მშენებლობა და ასე შემდეგ. და Skyward Community აკეთებს ისეთ ნაბიჯებს დღეს ბაზარზე, რომ ადამიანებს ამის შესახებ რომ არიციან ადამიანებმა, მე მაგალითად ძალიან გული მტკივა, რომ ძალიან დიდი მასები არ არის ჩართული ამ პროცესში. მე პირადად ასეთი დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ ასეთი უნიკალური პროექტი ვითარდებოდეს საქართველოში, დღეს გუნდი მუშაობდეს, რომელსაც აქვს აი ამ პროექტთან წვდომის ყველანაირი საშუალება და ადამიანებმა ეს არ იცოდნენ. მე ვფიქრობ, რომ ცოტა გავაბუქოთ, ასე ვთქვათ, ეს სიტყვა გამოვიყენოთ, ცოტა არ იყოს დანაშაულია ქართული ხალხის მიმართ, იმიტომ რომ მეგობრებო, დღეს ეკონომიკური პროცესები, რაც მიდის ჩვენს ქვეყანაში და რა სიტუაციაც არის ზოგადად, მე ვფიქრობ, ადამიანს ჰქონდეს წვდომა ასეთ პლატფორმასთან, მითუმეტეს ინვესტორი იყოს და ამის შესახებ საერთოდ არ საუბრობდეს არავისთან, არ სთავაზობდეს ადამიანებს, რომ აქ არის აი ესეთი მოგების შანსი, ხო? არავის ამის შესახებ არეუბნაოდეს. მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა არ იყოს დანაშაული, შეიძლება ესეთი სიტყვა არ არის, მაგრამ არ ამგონია, რომ ადამიანის წორეს აკეთებს თუ ასე იქცევა. ჩვენ მქონდა შემთხვევა, ეხლა მიმდინარეობს ტრენინგები პარალელურად და აი ამ ტრენინგებს ერთ-ერთმა ქალბატონმა ასეთი რაღაც მითხრა მე პირადად, რომ მე სულაც არ ვაპირებ, მე ვარ ინვესტორი ამ კომპანიის, მაგრამ სულაც არ ვაპირებ ამის შესახებ ვინმეს ვუთხრა, მე აქ იმიტომ ვარ, რომ მე თვითონ გავიზარდო და ტრენინგებზე მივიღო თქვენი ასე თქვა კოუჩინგის პროფესიონალური საბაზისო პროგრამა. მე წარმომიდგენია დღეს ადამიანს როგორ შეიძლება არ ქონდეს სურვილი, ერთი არის რომ დრო არ გაქვს, შესაძლებლობა არ გაქვს, ან არიცი, ან რაღაც კომპლექსი გაქვს, შეიძლება დახმარება გჭირდება და ხმას არ იღებთ, ხო? თუმცა ჩვენ ამში სულზათა ვართ და უბრალოდ ამას ამბობდი, რომ მე სულ არ ვაპირებ ვინმეს ეს უთხრა, რატო? ხო, აი რა საინტერესოა, ხო, ადამიანს რატომ არ უნდა უნდოდეს ყალინდელი ჩვენი
ბედნიერი ლამაზი მომავალის შესახებ, ასეთი ეკოლოგიური პროექტის შესახებ, ჩვენი შვილებისთვის უკეთდება და საერთოდ ზოგადად ჩვენი მომავალი თაობისთვის და პლანეტისთვის შექმნილი პროექტია და ამ პროექტმა როგორ შეიძლება არ გაგინათოს გონება ადამიანს და არ გაგიჩნდეს სურვილი, რომ ყველას გააგებინო შენს გარშემო, რომ იცით, რომ ასეთი პროექტი არსებობს და რომ ეს უკვე არსებობს კი არა, მუშაობს და რომ ეს უკვე ვითარდება და რომ ეს უკვე მშენებლობა მიმდინარეობს და რომ უკვე ხვალდაზეთ შეგიძლიათ ჩაძლეთ ამ ტრანსპორტში და იმოგზაუროთ. იცით, რომ ეს არსებობს? აი იცით, აი ამის შესახებ შეიძლება რომ ადამიანს არ გავაგებინო, რა თქმა უნდა არა, ხო? ერთი ადამიანი წინა საუკუნეში პირველად რომ მოხდა ეს კოსმოსში გაფრინდა და არ ვიცი პლანეტაზე ადამიანი არ არსებობდა რომ ეს არ იცოდა, ხო, ეს სასწაული მოხდა. თქვენ იცით რომ იმის მერე ძალიან განვითარდა ტექნოლოგიები და ყველაფერი, მაგრამ აი ეს პროექტი პირველად იბადება დღეს, დაიბადა უკვე პლანეტაზე. ესეც ისეთი სიახლეა, რომელიც აქამდე არ არსებობდა. გამიგეთ რა შეასრულეთ. ეს არის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც აქამდე არ არსებობდა და რისთვისაც შეიქმნა და რატომაც შეიქმნა, თქვენ კარგად იცით, მე ხო პრეზენტაციას არ შევატარებ და როგორ შეიძლება, რომ ეს საზოგადოება ჩვენ არ ვამცნოთ. მე მაგალითად მაქვს სურვილი, რომ საერთოდ საქართველოში ტელევიზიები, გაზეთები, ჟურნალები და ასე შემდეგ სულ წერდნენ ამის შესახებ და იცოდნენ ამის შესახებ ყველა. და ეს დრო ძალიან მალე მოვა, მეგობრებო. გასაგებია, რომ ჩვენ პირადად ამას არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი კომპანიის გვჭირდება უფლება და ჩვენ გადავდივართ უკვე მაგ ეტაპზე. ძალიან ცოტა დაგვრჩა, მე 15 ეტაპზე გადავალთ ახლა. აი 15 ეტაპის დასრულებისთანავე თქვენ დაინახავთ, როგორ აჭრელდება ინფორმაციული სფერო აი ამ თემით. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ისეთი რამე მოხდება. და მე ახლა ამაზე რატომ ლაპარაკობ, რომ თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ თუ დღეს თქვენ ხართ უკვე პარტნიორი ამ კომპანიის, თქვენ გაქვთ საშუალება და უფლება. გააკეთოთ თქვენი პირადი ჯგუფები და ორგანიზაციები ამ პლატფორმაზე. შექმნათ ეს საზოგადოება აქა, იმიტომ რომ როგორც კი 15 ეტაპი დამთავრდება და ჩვენ შესახებ ილაპარაკებს მთელი მსოფლიო და რომ დავალებოთ მსოფლიოს თავი საქართველოში ამ თემაზე ილაპარაკებს მთელი საინფორმაციო სამყარო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა მოგება გექნებათ აქედან თქვენ, როგორ წავა სიტუაცია იმისკენ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ინვესტიციებით დაინტერესდება და თუ კი თქვენ გექნებათ შექმნილი ორგანიზაციები ამ პლატფორმაზე, თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორი შემოსავალი გაგიჩნდებათ იმაზე, რომ აღარ ვისაუბროთ, რომ აქციები სწორედ იმიტომ იყიდეთ, რომ ამ ეტაპისთვის, 15 ეტაპის დასრულებისთვის უკვე იქნება მომზადებული სიტუაცია, რომ ჩვენი აქციები გავიდეს ბირჟაზე. თქვენ ვერ წარმოიდგენთ წინ რა გელოდებათ. აი ასეთი თემით მინდოდა მე დამეწყოთ ღევანდელი ტრენინგი, რომ ადამიანი მიხვდეს, რას იძლევა ეს კომპანია და ეს პლატფორმა და საერთოდ ეს პროექტი რას იძლევა, ხო? მე ახლა ვილაპარაკებ ამ პროექტის საუკეთესო ვერსია, რომელსაც ქვია საინვესტიციო ფონდი, მეგობრებო, და ამ ფონდში თუ კი ჩვენ ვაკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას, ეს უკავშირდება ჩვენი ორგანიზაციების შექმნას, ინვესტორების ორგანიზაციები იქნება, მეგობრებო, რომლებიც ხვალდაზეთ დაიწყებენ ამ პროცესებს. იგივე აქციების ყიდვა-გაყიდვის პროცესში გექნება თქვენი წილი და პროცენტი და ასევე თუ კი მალევე დაიწყება და ეს არ არის თუ კი ეს ნამდვილად ასე იქნება, ტოკენიზაცია დაიწყება ამ ჩვენი პროექტების და ეს ჩვენი აქციები როგორ შეიძლება გადავიყვანოთ ტოკენში და აქედან როგორი მოგება ვნახოთ იმ ახალ ნაწილში, რასაც დღეს მსოფლიოში ელექტრონული ფული ქვია, რასაც კრიპტოვალუტა ქვია და ტოკენიზაცია ქვია, ზოგადად ყველაფრის, ხო? ამ ნაწილშიც ყველაფერი არის მზად ჩვენს პლატფორმაზე და ჩვენს კომპანიაზე. გამიგეთ, ყველაფერი მზად არის და ჩვენ შემთხვევაში ყველაფერი ეს დამყარებული იქნება ისეთ უნიკალურ ტექნოლოგიებზე, რომელსაც კონკურენტი მსოფლიო ბაზარზე არ ყავს. და ეს უკვე არის საკმაოდ შორსწასული პროცესი, ტექნოლოგიების განვითარება, ხვალო რომ კონკურენტიც გამოჩნდეს მსგავსის, ან რაღაც ასეთის, რომელსაც სატრანსპორტო სფეროში, ინდუსტრიაში კიდე რაღაცის დამატება ენდომება, ჩვენი ასე ვთქვათ, თუ კონკურენციის კუთხით ვიტყვით, კონკურენტი ნამდვილად არ არის ჩვენ, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიურ ნაწილში ესე მარტივად შეჯიბრი არ ხდება. იმან უნდა გაიაროს ის გზა, რაგზაც გაიარა ანატოლი იუნიცკიმ, რომ
მან მიაღწიოს ასეთივე სახის, ნუ რაღაც მსგავსის ან უკეთესის დანერგვას სოფლიო ბაზარზე. Да, а ეს პროექტი უკვე დანერგილია, განვითარებულია. Сум падара, ასე ვთქვათ, პერიოდი დაგვჭა. Თუ ვიტყვით, რომ დავიცადოთ, ან მოვითმინოთ იმისათვის, რომ ბირჟაზე გავიდეს ჩვენი აქციები, ეს ერთია, მაგრამ რატომ უნდა დავიცადოთ, რატომ უნდა მოვითმინოთ, რატომ უნდა გავჩერდეთ, როდესაც ჩვენ ძალიან ხელსაყრელი წინადადებები გვაქვს, ძალიან ხელსაყრელი სამსახური გვაქვს. Да, ვითანამშრომლოთ კომპანიასთან, რომ ჩვენ მოგება დღესვე დავიდახოთ. Да, ამას უკვე საქართველოსში საკმაოდ დიდი რაოდენობის პარტნიორთა ჯგუფი აკეთებს ამ შემოსავალს, არიან კმაყოფილები, მუშაობენ, ორგანიზაციებს ქმნიან და პლუს ამის საშუალებით, ამ შემოსული ბონუსების საშუალებით, ისინი კიდევ თავიანთი კაპიტალის, თავიანთი პაკეტების გაზრდაზე მუშაობენ, რომ რაც შეიძლება მოასწრო, სანამ დაიხურება 15 ეტაპი და კონდეთ რაღაც განსაზღვრული რაოდენობა, რომელსაც თავისი შვილებისთვის და მემკვიდრეობისთვის შეინახავენ და რაღაცა ნაწილი აუცილებლად ასე ვთქვათ ბირჟაზე გასაყიდათ ან ასე ვთქვათ ასეთ სახით გამოიყენებენ, რომ დაჭირდეთ თანხობრივი ანაზღაურება, ამაშიც გამოიყენონ. იმიტომ რომ როდესაც გვაქვს მხოლოდ ერთი პაკეტი ინვესტიცია გაკეთებული, მხოლოდ ერთი პაკეტი, სად უნდა გამოვიყენოთ მხოლოდ ის, რომ დივიდენდებს დაველოდოთ, თუ გავყიდოთ, თუ შევინახოთ, თუ შვილიშვილებს გადავცეთ, თუ აი განაირად, ხო? ამიტომაც ჭკვიანი ადამიანები დღეს თანამშრომლობენ კომპანიასთან, ისინი აგროვებენ განსაზღვრულ რაოდენობას აქციებისას, სხვათა შორის აქვე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ძალიან ბევრი ჩვენგან საქართველოდან წასული, უცხოეთში წასული ქართველობა, რომელიც იქ მუშაობენ, ცხოვრობენ, შრომობენ და საქართველოში აქეთ ოჯახებს ინახავენ, იმდენად ჭკვიანები აღმოჩნდნენ ეს ადამიანები, ძალიან საკმაოდ სოლიდური რაოდენობა არიან ეს ადამიანები, ისინი ვითარდებია, სწავლობენ და პლუს ძალიან კარგად გაიგეს და მიაგნეს იმას, თუ რა არის მათთვის გარანტიები, რამოდენიმე წელიწადში უკარო დაბრუნდებიან, რა გარანტიები ექნებათ. Და სხვათაშორის საკმაოდ სერიოზული ორგანიზაციაა შექმნილი, არ მინდა ეს ემიგრანტები დაუძახო, მაგრამ ნუ ასე გასაგებად რო თქვა, ესენი არიან ემიგრანტები საქართველოდან წასულები, რომლებიც სპეციალურად სწავლობენ და ვითარდებიან, რომ ამ კომპანიის მეშვეობით, ამ აქციების მეშვეობით რამდენიმე წელიწადში მათ თავიანთი კეთილდღეობა მოიწყონ, ხო? აი ასე ჩემს ვიფასებოდა. ეხლა გადავიდეთ ზუსტად იმ ელემენტალურ ნაბიჯებზე, რომელზედაც მეთქო ველაპარაკებოდით. დაპატიჟება, მეგობრებო, ჩვენს კომპანიაში დაპატიჟება, ეს არის ჩემი სიხარულის მას გაუზიარო. მეტი აქ არაფერი არ არის დაპატიჟება. თუ ადამიანი მეუბნება, რომ იცით რა, მე ამას არ ვაპირებ გავაკეთო, ესე იგი რას ნიშნავს, რომ მე თუ კარგი ნაბიჯი გავაკეთე ცხოვრებაში, სერიოზული ნაბიჯი მომეწონა, გამეხარდა და ასე ვთქვათ, ჩემი ნაბიჯი მე მიხარია და მინდა სხვას გაუზიარო, ამაში ცუდი არაფერი არ არის. პირიქით, ყველა არის ძალიან კმაყოფილი და მადლიერი ჩვენი, რომ ჩვენმათ ამას ვაგებინებთ, ხო? ამ ინფორმაციას ვეუბნებით. ეს ინფორმაციაც საერთოდ არ არის საჭირო, რომ ხმამაღლა ვილაპარაკოთ, პრეზენტაციები ვატაროთ, თუ არ იცით, არც ეს არ არის პრობლემა, იმიტომ რომ მეორე ნაბიჯი არის სწორედ ამ ვებინარზე დაპატიჟება, ამ პრეზენტაციაზე შემოყვანა თქვენი სტუმრის, ამ ვიდეო მასალის გაგზავნა, ხო? თქვენ სტუმართან. მოკლედ მასალები საკმაოდ ბევრი გვაქვს. შეგიძლიათ ჩანაწერი გაგზავნოთ, შეგიძლიათ ცოცხალ ვებინარზე შემოიყვანოთ პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ ზუმის პროგრამით შემოიყვანოთ და დასვათ, გააცნოთ ადამიანები, აჩვენოთ, ითხვები დასვას. მოკლედ აი პირდაპირ შემოიყვანოთ გუნდში და გააცნოთ სიტუაცია ჩვენ აქ რას ვაკეთებთ. ამის მექანიზმები ჩვენთან ძალიან ბევრია. მთავარია სურვილი, რომელიც გინდათ რომ ჩვენ განახორციელოთ ამ პროექტში, ხო? ეს მეორე ნაბიჯია, მესამე ნაბიჯი არის უკვე როდესაც ადამიანი გაეცნობა ტექნოლოგიებიდან დაწყებული ყველა საკითხებს და მასთან უკვე ვისაუბრეთ მისი სარგებლის შესახებ. რა სარგებელი შეიძლება მან მიიღოს ჩვენთან ურთიერთობით, კომპანიასთან თანამშრომლობით, ხო? და მეოთხე არის უკვე ტექნიკური საკითხები, როგორ უნდა გავაკეთოთ რეგისტრაცია, როგორ უნდა გადავიწყოთ ფინანსები, რომ შევიძინოთ პაკეტი, რა ნაბიჯები შეიძლება გავაკეთოთ, რომ ჩვენ წარმატებულები ვიყოთ და აი ამას უხსნით შემდეგ უკვე ჩვენ ამ ახალ პარტნიორებს. მეგობრებო, არის სულ 7 საკითხი, რომელიც უნდა გავიაროთ. ეს არის პირველი, რომ ვიცოდეთ ამ ადამიანს ჩვენ პროექტთან დაკავშირებით, რა მიზნები აკავშირებს და რა დონის მიზანიც არ უნდა იყოს ის. იქნება მხოლოდ ინვესტორი კი ბატონო, უნდა მუშაობა და
თანამშრომლობა კომპანიასთან კი ბატონო, ამის მიხედვით ჩვენ მასთან ერთად გავივლით ამ საკითხებს, ხო? ვასწავლით როგორ უნდა მოიწვიოს ადამიანი, როგორ უნდა დაგეგმოს დრო, როგორ უნდა დაპატიჟოს შეხვედრაზე ადამიანი, როგორ შეიძლება ჩაატაროს პრეზენტაცია, რა მექანიზმით, რა ინსტრუმენტები და ასე შემდეგ, როგორ შეიძლება მივაქციოთ ყურადღება ახალ პარტნიორს და ჩვენს კლიენტებს და რა თქმა უნდა, სანამ ესენი ახლები არიან და მერე შემდგომაც რა თქმა უნდა, ყოველთვის აქვს ადამიანს კითხვები სხვადასხვა მიმართულებით და ყოველთვის ვიყოთ მზად, რომ მათ ეს ამ კითხვებზე პასუხი გავცეთ, ხო? აი ასეთი ასე თქვა ძალიან მარტივად გეხსნით, იმიტომ რომ ეს არის მარტივი და ამაში რთული არაფერი არ არის, მეგობრებო. რა თქმა უნდა, მიზნებთან დაკავშირებით, სპონსორი ვინც თქვენ მოგიწვიათ, მასთან დაკავშირებით, აუცილებლად ისაუბრებთ, რომ თქვენს ქმედებებს ჰქონდეს რაღაც მიმართულება, თქვენ იყოთ ყმაყოფილი ამით, ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ვიწერთ, როგორც სპონსორი იწერს თავისთვის, ასევე იწერს ჩვენი ახალი პარტნიორი, რომ შემდეგ უკვე გვეცოდინება რა დროს რა შეიძლება მოვთხოვოთ ამ სპონსორს და ამ პარტნიორს, რომ ვიცოდეთ რა გეგმით მიმუშაოთ, ჩვენთან ყველაფერი გაწერილი და დაგეგმილია ჩვენს გუნდში, მეგობრებო, და ამიტომ ჩვენ ასეთი სახით ვმუშაობთ. და ასევე მიზნები, რომელ მიზნებშიც ჩვენ აუცილებლად მე ესე ვთვლი, რომ ადამიანებს ძალიან მოსწონთ ეს ნაწილი, როდესაც მას რაიმე სტატუსი ენიჭება. თუნდაც იმ პატარა ნაბიჯებისთვის ადამიანს აძლევენ სტატუსს, და ეს სტატუსი უკვე იმაზე მეტყოლებს, რომ თქვენ შედარებით მეტი გაქვთ განსხვავება, ვიდრე ჩვეულებრივ პარტნიორს, ეს იგივე ლიდერის შემთხვევაში, იგივე მასტერის შემთხვევაში და ექსპერტი და ტოპ ექსპერტი, ეს არის უკვე სტატუსიანი კვალიფიციური თანამშრომელი, ხო? რა შეეხება გუნდის შექმნას, იცით, ძალიან ხშირად ვამბობდა, მე მიყვარს საერთოდ ეს თემა ძალიან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ბიზნესში ადამიანი უნდა ფიქრობდეს შექმნას თავისი საოცნებო გუნდი. ამიტომ რომ მარტო ერთი ადამიანის ბიზნესი ასეთი რაღაცა არ არსებობს. მინიმუმ შენი ადამიანი უნდა ყავდეს ფინანსურ ნაწილში, ბუღალტერი უნდა ყავდეს და ასე შემდეგ, სხვადასხვა ლიდერები უნდა ყავდეს გუნდში. თუ შენ გინდა რომ იყო ძლიერი შენ როგორც პარტნიორი ერთი, როგორც ლიდერი ორი და როგორც ბიზნესის წარმოებელი. ჩვენ ახ ყველა ჩვენ ბიზნესს ვაკეთებთ და ადამიანები, რომლებიც ჩვენ გუნდში შემოვლენ და ჩვენ ნაირად იმუშავებენ და ჩვენ ყურს დაგვიგდებენ და მოგვისმენენ, ეს ადამიანები ნამდვილად უნდა იპოვო, ნამდვილად უნდა ასე ვთქვათ, გააკეთო, გაფილტრო და გადარჩევა იმ პარტნიორებში ან ინვესტორებში, ვისაც უნდა თქვენთან ურთიერთობა. ამ გუნდის შექმნასთან დაკავშირებით შეიძლება ძალიან დიდი თემა ჩაატაროს ადამიანმა და სწავლება, თუმცა აქვე მინდა ყველას გითხრათ, ვინც ახლები არიან ახლა ჩვენთან დამწერები, რომ გუნდის შექმნასთან დაკავშირებით ჩვენ მოგეხმარებით, როგორ უნდა გააკეთოთ ეს. მე არ ვიცი, ბევრი ადამიანი არ მეგულება ჩემს გარშემო, ვიტყოდი, რომლებიც თავიანთ სამსახურებში თმიან თავის საოცნებო გუნდს. ეს არ არის მარტივი. თვითონ არის ჩვენთან ისეთი მეთოდი მუშაობის, თემა უნიკალური, რასაც არის ინოვაციური ეკოლოგიური ტრანსპორტი ქმნის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომპანიის სათავეს, მეგობრებო. მე ამ სათავეში აქვე მინდა ვიგულისხმო ანატოლი უნიცკი პირველ რიგში. უნიკალური პიროვნება, უაღრესად პატიოსანი, უარსეთ პატიოსანი ადამიანი თავისი საქმის მიმართ, თავისი ინვესტორების მიმართ და ყველაფრის მიმართ. ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ გუნდი, რომელიც მას ყავს, რომელიც თვითონ პირადად მისი არჩეული გუნდია მინსკში, სათავო ოფისში, სადაც ის მუშაობს, როგორც ინჟინერ-კონსტრუქტორი, ხო? ყველა ახალი სპეციალისტი მისივე მომზადებულია. თვითონ თავისი ხელით გამოჭედილი გუნდი ყავს, მეგობრებო. ეს არის ერთ-ერთი უნიკალური მაგალითი იმისა, რომ ჩვენ თუ კი გავიმეორებთ მის ცხოვრებაში აი ამ გამგებელ გზას, ჩვენ შეგვიძლია ასევე შექმნათ ჩვენი უნიკალური გუნდი, რომელთან ერთადაც ჩვენ ვიმუშავებთ. და ეს აუცილებელი პირობაა, მინდა გითხრათ, გუნდის შექმნა. იმისათვის, რომ ქონდეთ სტაბილური, გრძელვადიანი სამსახური, სტაბილური გრძელვადიანი შემოსავლები და სტაბილური გრძელვადიანი ურთიერთობები. აი ეს არის უმნიშვნელოვანესი ბიზნესის სფეროში, მინდა გითხრათ. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანი გადაწყვეტავს, რომ ბიზნესი შექმნას და მე ასევე ჩემ პარტნიორებს მინდა ვუთხრა აქედან, რომ ის ადამიანები, რომლებიც აქ
გუნდის შექმნაზე არ უზრუნიათ, თუმცა ინვესტიციებს აკეთებენ, ინვესტიციების მოზიდვას აკეთებენ ფონდში, ხო, ნამდვილად არის გუნდის განვითარება და ბრუნვების განვითარება, მაგრამ ვისაც არ აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული, რომ მან უნდა შექმნას აქ თავისი საოცნებო გუნდი, მე მინდა მათ რჩევა. მიეცა, რომ არასოდეს გვენ არ არის, ეხლა დაიწყეთ ამის კეთება. დაიწყეთ იმიტომ, რომ ხვალდაზეკ, როდესაც 15 ეტაპი დამთავრდება, აი ეს გუნდი გააკეთებს იმას, რომ თქვენ შეგინარჩუნდეთ სტაბილურობა და გრძელვადიანი სამსახურები. იმიტომ, რომ გუნდის გარეშე, ორგანიზაციის გარეშე თქვენად მოგებას ვერ ნახავთ. გარდა იმ დივიდენდების, რაც მქონდა, რაც თქვენ პირადად გაქვთ ნაყიდი, როცა შეიძლება, რომ ჩვენ კიდევ სხვანაირად ვიმუშაოთ. ადამიანისთვის ხანდახან ცხოვრებაში ყოველთვის არ არის მნიშვნელოვანი ფული. არის, მე ვფიქრობ, სრულყოფილებისთვის ადამიანს გარდა ფულისა ჭირდება ურთიერთობა, გარდა ფულისა ჭირდება რეალიზაცია. სხვანაირად ის ბედნიერი ვერ არის, ხო, ადამიანი. მარტო ფულით ადამიანი მე ბედნიერი არ მინახავს. ბედნიერება, ჩვენი ბედნიერება გამოიხატება ყველა იმ ნაწილში, რაზედაც ჩვენ ახლა ლაპარაკობთ, რომ ასეთი მომავალი გვექნება, ახალი ტრანსპორტი, ჩვენი შვილებისთვის ეკოლოგიური გარემო, შემოსავალიც, რა თქმა უნდა, და ყველაფერი. აი აქ უკვე შენ გჭირდება, რომ შენ თვითონ როგორც პიროვნება იყო რეალიზებული, ყავდე შენი გარემოცვა და აკეთებდე შენ საყვარელ საქმეს. აი ამ გუნდის გარეშე ეს ყველაფერი აქ ვერ მოიაზრება, ხო? ამიტომ მე მინდა, რომ დაგაფიქროთ ამ საკითხზე და იფიქრეთ ის, რომ თქვენ შექმნა თქვენი გუნდი. და როცა ადამიანი მოწოდებულია გუნდის შექმნისთვის, თითქოს და სამყარო გიგზავნის ისეთ პიროვნებებს, რომლებსაც შენთან მუშაობა ენდომებათ და გააკეთებენ იმას, რასაც შენ აკეთებ და კიდევ უკეთესად გააკეთებენ. მე ასე ვფიქრობ და ვიცი, რომ არ მიშლება ნამდვილად, რომ ამის გამოცდილება ჩვენ უკვე მივიღეთ, ხო? აი ასე ჩემო მეგობრებო, გუნდთან დაკავშირებით შეგვიძლია ჩვენ კიდევ ვისაუბროთ და ტრენინგები ჩავატაროთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ასეთი გუნდი. და პირველი რასაც უკავშირდება გუნდის შექმნა, ეს არის ზუსტად ან ჩვენი გარემოცვა, ან ჩვენი სანახტობო, ან ადამიანის რესურსების ბაზა, ან სოციალური ქსელები, სადაც დღეს კომპანია ძალიან სერიოზულად მუშაობს და ანვითარებს სოციალურ ქსელებში ჩვენი კომპანიის რეკლამას. დღეს სხვათაშორის ზოგადად ფლიანად კომპანიაში მსოფლიო მასშტაბით ვიძახი, უდიდესი შედეგები მიიღეს ლიდო გენერაციის პროგრამის განვითარებით. უდიდესი შედეგები, ძალიან დიდ მასებს შეეხო ჩვენი, ასე ვთქვათ, ამბავი, ძალიან დიდი რაოდენობის ინვესტორები შემოგვიერთდნენ და ეს ყველაფერი აბსოლუტურად სიბ ბაზარზე, უცხო ბაზარზე მოხდა. და თუ კი ადამიანს აქვს გადაწყვეტილება თავის გუნდის შექმნას, იმდენი მიმართულებით შეგიძლია თქვენს განახორციელოთ, ვერ წარმოგიდგენიათ და არ შემოიფარგლოთ თუნდაც თქვენი უახლოესი გარემოცვით და სანათესაუთი, არამედ უფრო შორს გაიხედეთ. გამოყენება შეიძლება სოციალური ქსელებისაც, ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება, უბრალოდ უნდა გადაწყვეტილება მიიღოთ და ამაზე დაждდეთ, მოიფიქროთ, გააკეთოთ გეგმა და ისეთი სახით დაიწყოთ მუშაობა, ხო? და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ დღეს ჩვეულებრივ ორგანიზაციაში, სადაც შეიძლება ადამიანი მივიდეს და მუშაობა დაიწყოს, სხვის ბიზნესში, ასე ვთქვათ, სხვის ბიზნესში დახარჯოთ დრო და ენერგია, ხო? გაზაგებია, რომ იქ ხელფას გიხდიან, მაგრამ რაღაცა მოკლე პერიოდის შემდეგ, რომ თქვენ სხვაგან მოგეწიოთ მუშაობა, იქაც კიდევ სხვის ბიზნესში ნაკეთოთ იგივე და თქვენ პირადი, თქვენი პირადი, ასე ვთქვათ, მოთხოვნილებები, რაც ბიზნესთან დაკავშირებით შეიძლება ქონდეთ, ან სურვილები, ან ოცნებები, ან მიზნების განხორციელება გინდოდეთ, სულ თავიდან და თავიდან უნდა იწყებდეთ და ისიც ვიტყოდი, რომ დაქირავებულ სამსახურში ამას მაინც ვერ განახორციელებ. შეიძლება პარალელურ რეჟიმში, თუ თქვენ გაქვთ სამსახურები და ძალიან კარგი თუ გაქვთ, პარალელურ რეჟიმში თქვენ დაიწყოთ ამაზე ფიქრო, შექმნათ თქვენი პატარა გუნდი, რომელთან ერთადაც Skyward Community-ს პლატფორმაზე ძალიან დიდ შედეგებს გააკეთებთ, ხო? და მერე მოგეწონებათ ნამდვილად, მაგრამ თუ არ გადავდგავთ ამ ნაბიჯებს, ვერ იგრძნობთ რა არის აქ, რა უნდა მომეწონოს, რა უნდა მომცეს მოტივაცია, ხო? რა იქნება ჩემთვის აი ესეთი მიზანმიმართული გეგმა? თუ ცოტა მაინც არ გავერკვევით ამ საკითხებში, ხო, ამას ვერც იგრძნობთ, ვერც მიხვდებით და რა თქმა უნდა მიმართულებასაც ვერავინ ვერ მოგცემთ, თუ თქვენ ეს არ მოითხოვეთ, ხო? ჩვენ ზედმეტად არავის არ, ასე ვთქვათ, მეპადეჟებით ბიზნესში სამუშაოთ, თუ ადამიანისგან ეს სურვილი არ წამოვიდა, ხო? ისგანაც წამოვიდა სურვილი. ჩვენ აგერ უკვე 5 წელია
ჩვენს პარტნიორებთან ერთად, სანამ შეიძლებოდა რომ წასულიყავით ევროპაში, გვესწავლა, მოგვევლო, ვენახავ, გესიამონა, დაგვესვენა და გვემოგზაურა, ჩვენ ამას ყველაფერს ვახერხებდით და ეხლაც ვახერხებთ სხვათაშორის ჩვენ გუნდთან ერთად. ვისაც უნდა ჩვენ გუნდთან ერთად მუშაობა და ასე ვთქვათ, გაზიარება ჩვენი სიხარულის, შემოგვერთდით და ერთად გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, თქვენგან უნდა მოდიოდეს სურვილი. ჩვენ ზედმეტად ვერ შემოგთავაზებთ ამას გარდა იმისა, რასაც აი ამ ვებინარებზე ჩვენ ვაშენებთ. ვებინარებზე, პრეზენტაციებზე და კიდევ კვირაობით გვაქვს ხოლმე საღამოს 9 საათზე, ასე ვთქვათ, სისტემატიურად ვატარებთ კითხვა-პასუხის რეჟიმში კიდევ დამატებით პრეზენტაციას, რომ ადამიანებმა უშუალოდ გაგვიცნონ, უფრო ახლოს გაიცნონ ჩვენი გუნდი, ხო? აი სწორედ ამ სისტემატიურობაზე მინდა ამ სლაიდთან დაკავშირებით კიდევ თქვენთან ვილაპარაკო, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების ვისაუბროთ დღეს ჩვენ. აქ არიან მხოლოდ ჩვენი პარტნიორები დღეს სტუმრად და სწორედ მათთვის მინდა თქვა, რომ მუშაობას ჩვენს კომპანიაში, მოქმედებას და ის რაც არის საშუალებები, რომ აქ გამოიყენოთ, ამას ჭირდება მეგობრებო სისტემატიური ქმედებები. თუნდაც ჩვენს ნაცნობებს გაუგზავნოთ პრეზენტაცია, თუნდაც ჩვენს ნაცნობებს შევახსენოთ ჩვენი კომპანიის შესახებ, თუნდაც ჩვენი ნაცნობი დავუპატიოთ ვებინარზე, თუნდაც მოვასმენოთ პრეზენტაცია, თუნდაც უთხრათ, რომ ესეთი უნიკალური ტრენინგები ტარდება, ხო? ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდებაც უნდა იყოს თუნდაც მინიმუმ ინფორმაციის დონეზე. ეს უნდა იყოს სისტემატიური, იმიტომ რომ თქვენი ახლობლები და თქვენი ნაცნობები როცა ხედავენ, რა დამოკიდებულება გაქვთ თქვენ ამ კომპანიის მიმართ, როგორი ინტერესი გაქვთ, რომ ეს მალე განვითარდეს, მალე წავიდეს ეს სისტემები, მალე გადავიდეთ ამ 15 ეტაპის მერე ბირჟაზე და ყველაფერი მოხდეს მალე, აი ეს ყველაფერი უნდა გააკეთოს დღევანდელმა, ასე ვთქვათ, ამ ორგანიზაციის წევრებმა, ამ თანამშრომლებმა, ამ ინვესტორებმა. თუ არა ჩვენ, ვინ უნდა ისაუბროს ამ თემაზე, რომ მას ქონდა ეს პოპულარობა? აი როგორ ფიქრობთ თქვენ? აი ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. მაგრამ ამას არ აკეთებენ სისტემატურად, დღეს აკეთებენ, ხოლ არ აკეთებენ და ასე შემდეგ. და რატომღაც პრიორიტეტებში ადამიანებს ამ კომპანიასთან თანამშრომლობა უფრო ნაკლებად აქვს, ვიდრე სხვა ყველა დანარჩენი რაღაცა ყოფითი, რაც ცხოვრებაში არსებობს, ხო? მგონიათ, რომ ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი, შორეული, ასე შემდეგ. და ამ დროს მისი სიშორე და სიახლოვე არის დამოკიდებული სხვადასხვა კონკრეტულად ჩვენს ინვესტორებზე, ჩვენს ქმედებებზე, ჩვენს ნაბიჯებზე, ჩვენს დამოკიდებულებაზე და ამას მივაქციოთ ყურადღება, ხო? ეს არის სისტემატიურობა, რომელსაც მე თქვენ გთავაზობ. არის ნაწილი პარტნიორებისა, რომლებიც ამას სისტემატიურად აკეთებენ, მაგრამ არიან ახალი პარტნიორების და ძველიც, რომლებიც კი მოსწონთ, კი ბატონო თანამშრომლობაც უნდათ, პარტნიორულ პროგრამაში წარიან, მაგრამ სისტემატიურად არ არიან დაკავებული ამ საქმით. სისტემატიურად. ამას ჭირდება სისტემატიურობა. ან მხოლოდ ამ შემთხვევაში აუცილებლად გვექნება შედეგი და ეს შედეგი არის როგორც ფინანსური ეთიმღეობა, ასევე ის დიდი გლობალური მიზნები, რომელიც კომპანიას აქვს და ჩვენს გვაქვს. სტრატეგია რაც არის კომპანიის, ხო? იდეოლოგია რაც არის კომპანიის. აი ეს უნდა გაითავისოს ადამიანმა და მე რომ მიხვდებით, რას მოგიტანთ ეს თქვენ, ხო? აი ხო, ეს პროგრამა მაგალითად შედგენილი არის იქით, როგორი სრულიად ახალი ადამიანისათვის, რომელმაც არც იცის რა უნდა აკეთოს. და მე მაგალითად როცა ვატარებ ამ ტრენინგს, უფრო მნიშვნელოვანი მიმაჩნია სხვა საკითხები, ვიდრე ეს ელემენტარული. თუმცა თუ თქვენ ეს ელემენტარული გინდათ, ეს ელემენტარულიც არის აქ. როგორ აღიღოთ ტელეფონი, როგორ დაველაპარაკოთ ადამიანს, ხო? როგორ უთხრათ ჩვენ შესახებ, ხო? რა ვაჩვენოთ, როგორ უნდა ილაპარაკოს ის, რომ აუხსნათ, ხო? მე საერთოდ მიმაჩნია, რომ საქართველოს გუნდი ბევრად უფრო მაღლა დგას ამ ყველაფერთან შედარებით, თუმცა ახალი პარტნიორებისათვის, ვისაც არ აქვს გამომუშავებული არანაირი უნარები კლიენტებთან ურთიერთობის, ეს ყველაფერი ჭირდება, მეგობრებო. და ძალიან საინტერესო არის, თუ მაგალითად ჩემთან ტრენინგზე იქნებიან სრულიად ახალი ადამიანები, რომელსაც ესეც დაჭირდებათ, თუნდაც ტელეფონზე საუბრის კულტურა, მანერა, როგორ ხმაზე უნდა ელაპარაკო, როგორ უნდა მოიქცეთ, ასე შემდეგ, ამ ელემენტარულ საკითხებზე ჩავატარებ ტრენინგს. უბრალოდ მე ვიცი, რომ დღეს ეს მოთხოვნილება ჯერ არ არის, ცოტა უფრო მაღალ დონეზე მოაზროვნე საზოგადოება, რომელსაც უფრო გავლილი აქვს მეტი ნაწილი ასეთი ელემენტარული მუშაობის და ვლაპარაკობთ უკვე სხვა თემაზე. ეხლა მაგალითად მე ველოდები
კომპანიისგან ახალ ინფორმაციას, იმიტომ რომ ლიდო გენერაციის პროგრამა შეიცვალა, რაღაცა სიახლეებია დანერგილი და მე მინდა რომ სწორედაც ჩემს პარტნიორებში ამოვარჩიო, რა თქმა უნდა, უკვე ახლა უნდა ეს გადარჩევა მოხდეს. ამოვარჩიო პირველ რიგში ვისაც ექნება სურვილი და ამ სურვილთა შორის ამოვარჩიო კიდე ვისაც ექნება აი ამის უნარები, რომ იმუშაონ call center-ში სოციალური ქსელებიდან შემოსულ ლიდებზე. მე დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი, რომ მართალია საქართველოს არის პატარა ბაზარი ყველა დანარჩენ სხვა ქვეყნებთან შედარებით, მაგრამ უზარმაზარი პოტენციალი მეგობრებო აქვს. ეს ერთი რომ არის პოტენციალი და ჩვენ ეს პოტენციალი უნდა ვიპოვოთ ჩვენ საქართველოში და მეორე ის რომ ძალიან ჭირდება დღეს ჩვენს თანამემამულეებს და ჩვენს საქართველოს მოსახლეობას ასეთი პროექტები, რომ მათ ჰქონდეთ განვითარების პერსპექტივა, წინსვლის პერსპექტივა და პლუს რაც შეეხება დასაქმების პერსპექტივა. დღეს ძალიან ჭირს ეს სფერო ჩვენთან დასაქმების მომენტი და ამ კომპანიას ამ შესაძლებლობები აქვს, უბრალოდ ველოდები მე კომპანიისგან აი ამ პროგრამის მოწოდებას, რომ ჩართო ამ პროცესებში ჩვენი თანამშრომლები, ხო? რა თქმა უნდა, ამ თანამშრომლებში კიდე გავიმეორებ, აუცილებლად უნდა იყოს დაინტერესებული და პლუს უნდა მოხდეს გადარჩება, იმიტომ რომ ასეთ პროგრამებს, საერთოდ სოციალურ ქსელებზე რაც არის მიბული, ძალიან აქტიურად მომუშავე ოპერატორები ჭირდება. ძალიან აქტიურად მომუშავე. ფაქტიურად უნდა იყვნენ ჩართული აი ამ პროცესში კომპიუტერთან. ну, დღედაღამი არ არის საჭირო, მაგრამ დღის რაღაც ნაწილში სისტემატურად უნდა იყვნენ ჩართული და ყურადღებით რომ შემოსული კლიენტები დავაყვანიანოთ, ხო? ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ჩვენ შევიკრიბებით, ვისაც ექნება სურვილი რომ იმუშაონ და გადავკოთ დეტალებში. უბრალოდ ჯერ ვარ მოლოდინის რეჟიმში მე თვითონ, ხო, კომპანიისგან და ესეც არის სიახლე, რომელიც კიდე გველოდება სიახლის სახით ყალბაზე, რომ ახალი ინსტრუმენტები შემოგთავაზონ, რომ კიდევ დამატებით შემოსავალი შეიქმნათ ჩვენი პლატფორმიდან, ხო? და აქ არის ახლა სლაიდები, რომელიც კონკრეტულად აი ახალ პარტნიორებს ეხება. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის უნდა გამოვიყურებოდეთ ისე, როგორც შეესაბამება ჩვენ კომპანიას, ან როგორც შეესაბამება ეტიკეტს, ჩვენი კომპანიის იმიჯი და ასე შემდეგ. ეს აუცილებელია და ახლა მაგალითად ჩვენ დავიწყებთ მალე ტრენინგებს, არ ვიცი რა რაოდენობის ადამიანებზე იქნება ეს გათვლილი, როგორ ჩავატარებ ზუმში იქნება თუ რაღაც სხვანაირად იქნება მოწოდებული, მაგრამ ეს იქნება სპეციალური ტრენინგები გაყიდვებთან დაკავშირებით და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ სათუთ გაყიდვების თემა მეგობრებოს Kalbot Community-ში და ანატოლი ნისკის სატრანსპორტო ტექნოლოგიების აქციების გაყიდვებთან დაკავშირებით კი არ არის, ზოგადად ცხოვრებაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. გნებავთ კონდეთ თქვენი ბიზნესი და გნებავთ არ კონდეთ, იმიტომ რომ გაყიდვა როგორც ასეთი ადამიანში აყალიბებს ცოტა სხვა აზროვნებას. ეს არ არის მხოლოდ ერთი პროდუქტი აღიღო და გაყიდო, ეს არ არის გაყიდვა ვირტუალური პროდუქტის, რომელსაც თქვა აქცია ქვია, და ეს არ არის გაყიდვა რაღაცა პროდუქტი, რომელსაც წამალი ქვია. არა მეგობრებო, ეს არის აზროვნება კლიენტთან ურთიერთობის. თქვენ ისწავლით როგორ უნდა იაზროვნოთ კლიენტთან დამოკიდებულებაში, როგორ უნდა იაზროვნოთ კლიენტთან ურთიერთობაში და ამ ყველაფერში ყალიბდება ისეთი დიდი ცოდნა და ისეთი დიდი როგორ გითხრათ განვითარება ადამიანის. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერ სამსახურში სადაც ამოწახვიდეთ, არსად არ იქნებით ოთხ კედელში მარტო თქვენ. ყველგან იქნებიან ადამიანები, ყველგან არიან საჭირო კლიენტები, არ აქვს მნიშვნელობა ეს კლიენტი ბანკში იჯდებით იქ მოგივათ თუ სადმე სხვაგან იჯდებით მაღაზიაში და იქ შეგובה პროდუქტი საყიდლად. ამას მნიშვნელობა არ აქვს. აქ სწავლობს ადამიანი ძალიან დიდ ურთიერთობებს. და ეს ტრენინგები კონკრეტულად ახლა რაც არის დაგეგმილი, ჩემი მხრიდანაც და კომპანიის მხრიდანაც არის მეგობრებო ძალიან მაღალი კლასის პროგრამიდან, ძალიან მაღალი კლასის. და მე ვფიქრობ, რომ თუ მოემზადებით იმისათვის, რომ აი ამ ტრენინგებს დაესწროთ, განაცხადს გავაკეთებ ჩატში, ყველგან დავწერო და მოვაცხადებ, რომ თქვენ შესაძლებლობა გიქნებათ, რომ ეს ტრენინგები გაიაროთ. როგორია პირობები? კომპანია რას გთავაზობს და რა როგორ წელში შეიძლება ჩვენს ჩავატაროთ? სად და როგორ? ამის შესახებ ყველაფერს გაგებინებ. აი ახაც ვარ მოლოდინის რეჟიმში, აი ამ ტრენინგებთან დაკავშირებით. ასე რომ ასე სიახლეებს გითხარით, ყოველ შემთხვევაში პარტნიორულ პროგრამაში მონაწილეობა ვისაც უნდა, ძალიან კარგი ეტაპია. მეგობრებო, დღეს რომ თქვენ ჩაერთოთ აი ამ პროცესებში, თან ვისწავლით, თან გავაკეთებ, თან ვისწავლით, თან გავაკეთებ
ნებისმიერ პროფესიაში პროფესიონალიზმს აღწევს ადამიანი მაშინ, როდესაც თეორიულადაც და პრაქტიკულადაც ერთდროულად სწავლობს მეგობრებო. აი ასეთი იყო დღევანდელი ჩემი გამოსვლა. დიდი მადლობა მინდა მოუხადო დღეს ვინც გვესწრებოდა ტრენინგებზე მეგობრებო და დაგემშვიდობოთ შემდეგ პარასკევამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.